მოგესალმებით, მეგობრებო. სამწუხაროდ ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე ვერ მოახერხე რამოდენიმე შეპირებული ვიდეოს გადაღება, თუმცა გადაივლის ეს პერიოდი და უცებად შემოგთავაზებთ ბევრ საინტერესო ვიდეოს. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ გამოიწოროთ ეს არხი, რათა არ გამოგჩეთ შემდეგი ვიდეოები. ახლა კი მინდა ვისაუბრო მაყურებლის მხრიდან ხშირად დასმულ კითხვებზე. მაშასე დავიწყებთ. პირველი კითხვა: როგორ მოუაროთ როტორს? ამ კითხვაზე ასე თუ ისე მაქვს პირველივე ვიდეოში გაცემული პასუხი, ასე რომ შემოგთავაზებთ პატარა მონაკვეთს. პირველ რიგში ვეცადოთ, რომ ზეთი სულ გვეყენოს მაქსიმალურზე, ხშირად უნდა ამოწმოთ ხოლმე დაახლოებით ერთ კვირაში ერთხელ მაინც და გარკვეული დროის შემდეგ საჭიროებს დამატებას. სანამ დავძრავთ მანქანას, ძრავი უნდა გაცხელდეს აუცილებლად კარგად. მით უმეტეს, ეგრეთ წოდებული გაზაობა არ შეიძლება მინიმუმ 10 წუთი მაინც. ასევე არ შეიძლება ცივზე ჩაქრობა, აი მაგალითად პარკინგზე გადავაყენო 2 წუთით, ეგ თემა არ შეიძლება. ჩაქრობის წინ ძრავი აუცილებლად ცხელი უნდა იყოს და ტახომედზე ის არის უნდა ავიყვანოთ სადღაც 3000-ზე და ასე უნდა ჩავაქროთ ძრავი. ამ ძრავს უყარს მაღალი ბრუნი, აუცილებელიც კია თითო გასვლაზე ერთხელ მაინც აუწიოთ ბრუნი მაღლა, ეგრეთ წოდებულად გავაწურინოთ, რათა შევინახოთ უფრო მისი ძრავი. შემდეგი კითხვა: რამდენად გამძლეა როტორი? როდესაც როტორი მუშა მდგომარეობაშია, ბევრად მეტ დატვირთვას უძლებს ვიდრე ცილინდრული ძრავი. ასევე აუცილებელიც არის ამ ძრავისთვის დატვირთვაზე მუშაობა, რათა უფრო დიდხანს გაძლოს, ასე ვთქვათ. სწორი მოვლის შემთხვევაში კი, როგორც ასეთი რამე კონკრეტული გარბენზე ლიმიტი არ აქვს ამ ძრავს, თუ კარგად იქნება მოვლილი, შეიძლება გაიაროს 250,000-ზე მეტიც, ხოლო თუ არ მოულით, შეიძლება 50-60,000-ზე მეტიც ვერ გაიაროს ამ ძრავმა. შემდეგი: როგორ მიხვდეთ, რომ მანქანა სჭირდება რებილდი? ამისთვის ახასიათებს ძირითადი სიმპტომები. დავიწყებ პირველით, რაც ალბათ უკვე ბევრ მაიცით, ეს არის ცხელზე დაქოქვა, როდესაც უჭირს ან საერთოდ არ იქოქებს. ამ დროს აპექსების ცვეთასთან ერთად კომპრესია იკლებს და შესაბამისად დაქოქვაც ან არ ხერხდება, ან ძალიან უჭირს. თუ დავქოქეთ, დიდი შანსია ტახო მეტრმა დაიწყოს ხტუნაობა, ან შეიძლება ჩაქრეს კიდევაც. შემდეგი სიმპტომი არის თეთრი გამონაბოლქვი. როდესაც ბილას მანქანას დავქოქავთ და არის თეთრი გამონაბოლქვი, ხოლო გაცხელების შემდეგ ეს გამონაბოლქვი გადის, ეს არ არის საშიში. საშიში არის, როდესაც თეთრი ძლიერი გამონაბოლქვი თან ახლავს დაქოქვას, ხოლო გაცხელების შემდეგ ეს გამონაბოლქვი არ გადის. ეს ხდება, როდესაც გაგრილების სისტემა ირღვევა და წყლის ჩაღვრა ხდება ძრავში, ასევე კაკუნის შესამჩნევი ხმა დაბალ ბრუნზე, წვის მატება და შესამჩნევი სიმძლავრის კლება. მომდევნო კითხვა: რამდენ წვავს ერიქს რვა? წვა ძალიან დამოკიდებულია მძღოლზე და მის ტარების მანერაზე. პირადად მე მაგალითად მიწვავს 10-დან 12 ლიტრამდე, თუმცა მყავს მეგობრები, ვისაც წვავს ერიქს რვა და მათ უწვავთ 18 ლიტრს და ზოგიერთსაც 13-14 ლიტრს. უბრალოდ ეს ძრავი ძალიან ითხოვს გაზზე ფეხის დადგმას, შესაბამისად წვაც იმატებს და იმატებს. საშუალო წვა აქედან გამომდინარე მაინც 14 ლიტრი იქნება. რომელზეც ასხავ? Ну, მოკლედ ესე გავცემ ამ კითხვას პასუხს, რომ ზოგადად როტორს ჭირდება სპეციალურად როტორისთვის ნახევრად სინთეტიკური ზეთი, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში არ მოგვეპოვება. საქართველოს პირობებში კი აუცილებელია ჩავასხათ 5-20-ზე. მე კონკრეტულად რა ფირმას ვასხავ, ამას ვერ ვიტყვი, თუმცა არის რამოდენიმე სანდო ფირმა, რომლის ჩასხმაც შეიძლება. შუპი ქაფს თუ იკეთებს და თუ იკეთებს, რა რეკომენდაციას გაუწევ? ფოთშურს ძალიან საინტერესო კითხვა არის, რადგან 2006 წლამდე მოდელებში ეს პრობლემა იყო. კარტერის სისტემა არ იყო დახვეწილი, ძირითადად ზამთარში იკეთებდა კონდენსატს, რაც ზეთის შუპზე გვაჩვენებდა ქაფის მაგვარ რაღაცას. ეს ნორმალურია, არ შეგვეშინდეს, უბრალოდ როდესაც დათბება, ესეც გაივლის. რამდენად იშოვება ამ მანქანის ნაწილები? მოდი ესე ვიტყვი, ტუნინგოვი ნაწილები ძალიან რთულად იშოვება საქართველოში, თუმცა გამოწერა შეიძლება, მაგრამ რა თქმა უნდა ძვირიღეს. ხოლო ქარხნული ნაწილები საკმაოდ ბევრი იშოვება საქართველოშიც და არც თუ ისე ძვირიღეს. რამდენად რეკომენდირებულია გატურბინება? მოგეხსენებათ, ყველასათვის საყვარელი მოდელი RX 7 ქარხნად გამოდიოდა ტურბინიანი როტორით. თუმცა RX 8-სა და RX 7-ის როტორებს შორის არის მცირედი სხვაობა.
და თუ გავატურბინებთ RX8-ის როტორს, შესაბამისად უნდა შევეგუოთ ან double boost-ს და შესაბამისად double resource-საც, ან უნდა შევცვალოთ RX7-ის დეტალებით. და რამდენი ხანი გაძლებს RX8-ის ქარხნული ძრავი ტურბინის დატვირთვას, ეს უკვე იღბალზეა დამოკიდებული. რაში გვეხმარება წონის გადანაწილება 50-50-ს. მოგეხსენებათ, უკვე ბევრმა ვიცით, 50-50 წონის გადანაწილება არის წინა საბურავებზე იგივე წონის დატვირთვა, რაც უკანა საბურავებზე. სუბუქი ცხვირის ხარჯზე უხოს მანქანა მარტივად. ამ კონკრეტულ მოდელში კი ზუსტად როტორის გამო ეს სისტემა კიდევ უფრო დახვეწილია, რადგან სიმძიმის ცენტრი უფრო დაბლა არის, რაც უფრო მანევრირებას ხდის ამ მანქანას და მოსახლეობში უფრო ჩქარა შეუძლია შესვლა. რა არის პორტი, რა განსხვავება 4-სა და 6 პორტიანებს შორის და რა არის პორტირება? პორტი მოგეხსენებათ არის ჰაერის შემშვები და გამონაბოლქვის გამომშვები ხვრელები ძრავში. 4 პორტიანსა და 6 პორტიან როტორებს შორის ის განსხვავებაა, რომ შემშვები პორტები 4 პორტიანში არის 2 პორტი, ხოლო 6 პორტიანში არის 4 პორტი შემშვები. შესაბამისად 4 პორტიანში აყენია 2 დიდი ინჟექტორი, ხოლო 6 პორტიანში 4 შედარებით მცირე ინჟექტორი, თუმცა საბოლოო ჯამში 6 პორტიანში უფრო მეტი бенზინის შეფქვევა ხდება. შესაბამისად ძრავის სიმძლავრეც განსხვავდება. სიმძლავრებით შესაბამისად ასე გადანაწილდება: 4 პორტიანს აქვს 200 ცხენის ძალა, ხოლო 6 პორტიანს 231 ცხენის ძალა. სიმძლავრის მოსამატებლად კი ხშირად მიმართავენ პორტირებას, ანუ ამხრელების გადიდებას. შესაბამისად შედის მეტი ჰაერი, ხოლო გამოდის მეტი გამონაბოლქვი. რამდენად გამოსადეგია ყოველდღიურობისთვის? პირადად ჩემი გამოცდილებით ვისაუბრებ, რადგან მე ვიყენებ ყოველდღიურობისთვის ამ მანქანას, ძალიან გამოსადეგია, რადგან ფართი აქვს საკმაოდ დიდი, როგორც სალონში, ასევე საბარგულში. ქარხნულადვე დაკიდების სისტემა აქვს ძალიან რბილი და არის კომფორტული. თუმცა წვისა და ზეთის ხშირი ჩამატების გამო შეიძლება ზოგმა თავი შეიკავოს ამ მანქანის ყოველდღიური ტარები, თუმცა ჩემთვის და ბევრი ავტომოყვარულისთვის ეს პრობლემა არ იქნება. მათ ვისაც მანქანის მოვლა უყვარს, ალბათ დიდ სიამოვნებას მიიღებს ყოველდღიური ტარებით ამ მანქანის. მოკლედ ეს იყო ძირითადი კითხვები, რაზეც მინდოდა პასუხი გამეცა. თუ კიდევ რაიმე კითხვა გაგიჩნდებათ, დააკომენტარეთ აქვე, არ მომწერეთ პირადში. თუმცა კიდევ ერთ თემას მინდა შევეხო, რაც პირადად მოვისმინე. თითქოს როტორმა ვერ გაამართლა და აქედან გამომდინარე წარმოებაში აღარ არის და ამას მინდა პასუხი გავცე. წარმოებაში მალე იქნება ისევ. შეგახსენებთ, რომ ბოლო RX8 გამოვიდა 2013 წელს, სადაც იდო როტორი, მას შემდეგ როტორი მართლა არ გამოსულა, თუმცა მაზდამ დაანონსა 2021 წელს RX9-ის გამოშვება. შესაბამისად ამ კონკრეტულ მოდელში იქნება ისევ როტორი. ეს იმას ნიშნავს, რომ მაზდას არ შეუწყვიტავს როტორის წარმოება. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო, მე გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე, თქვენ კი არ დაგავიწყდეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო, გააზიარეთ და გამოიწერეთ არხი.